თავ გაუტეხელი კაცი. ერთი მოხუცებული კაცი ვენახს რწყავდა და თან ღვინოს შეექცეოდა. აიღო სავსე ჩარეკა. ცერი ყურში გაუყარა და თავისი თავი ასე დალოცა. ღმერთო, დამასწარ მრავალ ამ დროს. ამ ხნის კაცი ვარ, ჯერ თავი ჩემთვის არავის გაუტეხდია და ნურც მივალ იმ ზომამდის, რომ ვინმე გამიტეხოსო. ერთი ჯეელი ბიჭი ყურს უგდევდა მოხუცის ლოცვას. აიღო თოხი და წყალი თავის ვენახს მიუგდო. რა წყალი შეუწყდა მოხუცს, გაჯავრებული წყლის სათავისკენ გაეშურა. სათავეში თოხი ხელში ვიღა წყმაწვილი დაინახა, რომელსაც წყალი თავის ვენახში გადაეგდო. მოხუცი შეეკითხა: რატომ გადამიგდე წყალიო? ახალგაზრდამ უთხრა: ჩემი ჯერიაო. რატომ კაცო? ჩემი ჯერი არ არისო? შენი ჯერი იყო, მაგრამ მე უნდა მოვწყა ახლა. მოხუცმა შეატყურა ახალგაზრდას. შარზეაო? უთხრა: კარგი და დღეს შენ მოვწყე, შვილო, ხვალ კი მე მოვწყავო. ახალგაზრდამ უთხრა: ხვალაც მე მინდაო. კარგი, დარაკი ხვალა ჩვენ გინდა, მე კიდევ ზეგ მოვწყავ. უთხრა კაცმა: არა, ზეგაც მე მინდა, უპასუხა ახალგაზრდამ. კარგი, დარაკი ზეგაც შენ გინდა, მაზეგ მე მოვწყავ. უთხრა კაცმა: ახალგაზრდამ ვერ იპოვა ჩხუბის მიზეზი, შერცხვა და უთხრა: ასეთი კაცი რომ ყოფილხარ, იმიტომ არ გაგდეხია თავიო. და წყალი ისევ მოხუცის ვენახს მიუგდო.